მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენი შემდეგი გადაცემა არის საკითხზე, რომელიც ალბათ შეიძლება ბევრნაირად და ბევრ შემთხვევაში სადავო იყოს თუ კითხვის ნიშანი დასასმელი, მაგრამ რატომღაც მიღებულია, რომ ის აპრიორი კარგია. საქმე ეხება დემოკრატიას, ანუ საყოველთაო დემოკრატიას, რომელზეც ნებისმიერ გამოსვლაში თუ ინტერვიუში ბევრი არა მარტო ჩვენი, არამედ ევროპის მასშტაბით, მსოფლიო მასშტაბით ბევრი პოლიტიკოსი აპრიორი თვლის, რომ თუ საყოველთაო დემოკრატიაა ქვეყანაში და არჩევნები სწორად ტარდება, ეს ესე იგი კარგია. თუმცა არაერთ მოაზროვნეს ამაში ეჭვი შეუტანია გასაგები მიზეზების გამო და შესაბამისად დასმულა კითხვები, რომლებზეც პასუხები არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში ისეთი პასუხები, რომელიც ასე ვთქვათ, მისაღები იქნებოდა და დამარწმუნებელი საზოგადოებისთვის. დღეს ამ საკითხზე სასაუბროდ და იმის გასარკვევად თუ მიდგომის გასარკვევად თუ რას ნიშნავს ეს საყოველთაო დემოკრატია და საითკენ მიჰყავს მთელი საზოგადოება საყოველთაო დემოკრატიას, გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ ბატონი იაგო ხვიჩია. მადლობა მოწვევისთვის. გამარჯობა ნოდარ. ჩვენ რამდენიმე საკითხი მონიშნული გვაქვს ამ საკითხზე, შენც არა ერთხელ გისაუბრია და მეც ალბათ, რა ვიცი, დიდი ხანი ამაზე მიფიქრია და ბევრი, ასე ვთქვათ, ვარიაცია მომსვლია თავში თუ როგორ შეიძლება ამ საკითხის შველა. ერთია მოიფიქრო გამოსავალი და მეორე რეალიზაცია. რეალიზაცია ჯერ ჰორიზონტზეც არ ჩანს, მაგრამ თუმცა გამოსავალის რამდენიმე ვარიანტი არსებობს. მაგრამ მოდი სანამ გამოსავალზე ვიფიქრებდეთ, მოდი ვთქვათ რა პრობლემაა ამ საყოველთაო დემოკრატიაში, როდიდან არის საერთოდ ეს საყოველთაო დემოკრატია, იმიტომ რომ ცხადია ძველ ბერძნებს საყოველთაო დემოკრატია არ ქონიათ იქ ნაწილს ჰქონდა მარტო, ასევე მე-19 საუკუნეში საყოველთაო დემოკრატია არ ყოფილა, მაშინ იყო გარკვეული ცენზი იმისთვის, რომ არჩევნებში მონაწილეობა მიგეღო და ამით ხდებოდა იმ სირთულეების რბილად რომ ვთქვათ დაძლევა, რაც მოყვება საყოველთაო არჩევნებს. დანარჩენზე ახლა ცოტა ვთქვი და მეც ჩაგერთვები ხოლმე ალაგ-ალაგ. მოგესალმები, მივესალმები შენს მაყურებელს. დავიწყებ იქიდან, მე არაერთხელ მithქვამს, რომ საყოველთაო დემოკრატია ბოროტებაა და ამაზე უარესი არაფერი არ ყოფილა. ამას ყველანაირი პირობა ჯობდა, ყველანაირი მმართველობის ფორმა ჯობდა. ჩემი აზრით, თუმცა მე არ მაქვს ამასთან დაკავშირებით რეცეპტი, თუ როგორ უნდა შეიცვალოს ეს. რას ნიშნავს და რას ვგულისხმობ? ხო, რატო არის ბოროტება ეს? ხო, ისტორიულად ხმის მიცემის უფლება ზოგადად ყველას არ ქონია. ანუ არასდროს არ წყვიტა, არასდროს არ იღებდა გადაწყვეტილებას. მაგალითად, არათავისუფალი ადამიანები, ანუ მონები არ მონაწილეობდნენ ძველი ბერძნული გაგებით დემოკრატიაში, არც ძველი რომაული გაგებით დემოკრატიაში. იქ ადამიანთა მასა ძალიან შემცირებული იყო და თავისი შინაარსით გადაწყვეტილების უდიდესი ნაწილი მიიღებოდა ფაქტობრივად აი ერთმანეთის თვალწინ, ანუ ადამიანები ღიად აფიქსირებდნენ საკუთარ მოსაზრებას. იყო საკითხების დიდი ნაწილი, რომელიც უფრო ეხებოდა რაღაცა არა ვთქვათ პირობითად დღეს რომ პრეზიდენტს ირჩევს 50 შტატი ან ასე შემდეგ, არამედ სადაც ადამიანები იკრიბებოდნენ რაღაც კონკრეტულ ადგილას და რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებებს ღებულობდნენ. ანუ ფარულობაც კი არ იყო მაშინ ჯერ. ფარულობაც კი არ იყო, ანუ ფაქტობრივად ადამიანები ღიად საკუთარ გადაწყვეტილებას აფიქსირებდნენ. და შესაბამისად პასუხისმგებელიც იყვნენ გარკვეულწილად. იყვნენ, ხო, ანუ ის რომ შენ ქონდა ხმის უფლება და ეს იყო როგორც წესი თეთრი მამაკაცების პრივილეგია, ფაქტობრივად მე-19 საუკუნის ბოლომდე ეს ასე იყო. შეიძლება ხა გამონაკლისები სადღაც ყოფილიყო ეს ისე, მაგრამ ძირითადი ხაზი ასე ისა ქალებსაც ქონდათ ხმის მიცემის უფლება მე-19 საუკუნეში, ილია ჭავჭავაძის აქვს ამაზე წერილი, რომ ქალი იმის გამო რომ მას საკუთრება აქვს, უკვე უფლებამოსილია ხმა მისცეს. ეს იყო ფაქტობრივად 1% საზოგადოების ხო, არა, მცირე ნაწილი იყო, კი. შესაბამისად ეს არსებითად არაფერ ძირითადად მაგიტომ ამბობ, თორე იქ ვიღაც შეიძლება ყოფილიყო განთავისუფლებული. მათ მთავარი არის იმის აღნიშვნა მინდა რომ მთავარი ის კი არ არის რომ კაცი იყო თუ ქალი. მთავარი ის იყო რომ საკუთრება უნდა ქონოდა რომ პასუხისმგებლობა მდგარიყო მისი გადაწყვეტილების უკან. ხო, ყოველთვის ერთნაირი არ იყო სხვათა შორის საკუთრების ცენზი, ეს ცოტა ისეთი არის, ცოტა საკამათო ამბავია, ზოგჯერ შეიძლება საკუთრება არ ქონოდა, მაგრამ აი თავისუფალი ადამიანი უნდა ყოფილიყო მინიმუმ, თავისუფალი ადამიანი უნდა ყოფილიყო. ეს იყო მთავარი კრიტერიუმი. შემდეგ ფაქტობრივად მე-19 საუკუნის დადგომასთან ერთად და სხვადასხვა ტიპის რევოლუციებთან ერთად საჭირო გახდა რა ფაქტობრივად დაიწყო ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით, რომ ბევრ ადამიანს უნდა ქონოდა საკუთრების უფლება, საკუთრების კი არა, ხმის უფლება. მე ახლა კონკრეტულ იმ ისტორიულ დეტალებში არ შევალ, ზოგადად რატომაც შეიძლება და ეს ყოფილიყო და რამდენი ბრძოლა და რა და რა რევოლუციები და რაღაც მოხდა ამ იმაში. უბრალოდ უშუალოდ პოლიტიკურ ნაწილზე გადავალ, რა გამოიწვია ამან თავისი შინაარსით. ერთია, როდესაც გადაწყვეტილებას ღებულობს ადამიანი, რომელიც თავისუფალია, საკუთარ თავს თვითონ უყურებს, სახელმწიფოს მოქალაქეა იმ გაგებით, რომ მონაწილეობს ამ პროცესში, ანუ ესმის როგორ ფუნქციონირებს ეკონომიკა, აქედან დავიწყოთ, როგორ ფუნქციონირებს ადამიანთა საზოგადოება ზოგადად, ასევე ანუ უყურებს ამ საზოგადოების ტრადიციებს და ჩვევებს პირობითად. და შესაბამისად მისთვის ძალიან ბუნებრივია ის, რომ მან არ უნდა არიოს წესრიგი ისე, რომ არსებითად თავზე ჩამოემხოს არსებული წესრიგი. იმიტომ რომ ამ წესრიგში ის ცხოვრობს, ფუნქციონირებს, რაღაცა შემოსავალი აქვს, ესე ვთქვათ, რაღაც მუშაობს და ასე შემდეგ. და მას სტიმული არ გააჩნია იმასთან მიმართებით, რომ რამე ცუდად გააკეთოს შეგნებულად. ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, სტიმული გააჩნია, რომ შეინარჩუნოს ის სიტუაცია, რომელზე უკეთესიც ჯერ არ შეუძლია იპოვოს. ხო, თავისი ბუნებით ეს მიდგომა, ანუ კონსერვატიულია იმ გაგებით, რომ ადამიანები კარგად ფიქრობენ, სანამ რამეს გადადგამენ ახალ ნაბიჯს, იციან, რომ თვითონ აგებენ პასუხს ამაზე საკუთარი ქონებით. ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი. თვითონ აგებ ამ ყველაფერზე პასუხს. და როცა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში, მე-20 საუკუნის დასაწყისში განსაკუთრებით არჩევნები გახდა საყოველთაო, ბევრი რამე გაფუჭდა ერთდროულად. მაგალითად გაფუჭდა ის, რომ უცბად არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება მიეცა ხალხს, რომელსაც არასოდეს არ უფიქრია მანამდე არჩევნებზე. მათი არც განათლების დონე იყო ასეთი, რომ სწორი გადაწყვეტილება მიეღო. არც ცხოვრებისეული გამოცდილება ქონდათ ასეთი. და არც ახლა ცხადია. ეს სხვა საკითხია, მაგრამ აი იმ დროს როცა ეს იწყება, მაგალითისთვის შეიძლება ბევრს არ მოეწონოს, მაგრამ იმ პერიოდში ქალების და კაცების განათლების დონე ძალიან განსხვავებულია. და ქალების და ემანსიპაცია როცა ხდება პირდაპირ, აი არჩევნებში მოდი ხმა მიეცი. ეს ხო წარმოგიდგენია როგორი ტიპის რღვევა შეიძლება იყოს იმ ძველი წესრიგის, სადაც ადამიანები თვითონ აგებენ უშუალოდ პასუხს ამ ქმედებაზე, რა შედეგიც ამას მოყვება. ერთის მხრივ ამას დაემატა ქალები, რომელიც ამ პერიოდში არა ყველა ცხადია, მაგრამ დიდი ნაწილი უბრალოდ განათლებითაც სხვაგანაა, იმიტომ სხვა იმ საზოგადოებაში ქალი სხვანაირად იზრდება, სხვანაირი განათლება აქვს, სხვანაირად ზრუნავენ მის განათლებას და სხვა მოვალეობები აქვს იმ საზოგადოებაში. გარდა ამისა, ჯგუფები, რომლებიც მანამდე არ მონაწილეობდნენ არჩევნებში. იქნება ეს მუშები, გლეხები, რაღაც ხალხი, ანუ რომელიც ან ახლა გათავისუფლდნენ მონობიდან სხვადასხვა ფორმით. ან როგორ გითხრათ, აი ფაქტობრივად პარალელურად მიმდინარეობს ეს პროცესი. ანუ ფაქტობრივად ამერიკაში შავკანიანების პროცესი ხმის მიცემის, აი ფაქტობრივად პარალელურად მიმდინარეობს, როდესაც მათი რაღაცნაირად აი ეს უსამართლობის და მათი პრინციპში მე-20 საუკუნის შუა წლებამდე იყო ის პრობლემა იქ. და უცბად აი ეს წარმოიდგინეთ, რომ ის წესრიგი, რომელიც დგას დემოკრატიაზე, სადაც ადამიანთა უმრავლესობა ირჩევს საკუთარ რჩეულს, რომელიც დგას პრინციპზე, აი ამის უკან დგას პრინციპი, რომ თუ რამეს შენს მიერ არჩეული მთავრობა ცუდად გააკეთებს, საზოგადოება აღშფოთდება, იგრძნობს ეგრევე იმას, რომ რაღაცა ცუდად ხდება და გადაირჩევს უმრავლესობით ხელისუფლებას. ამაზე დგას ეს. კი. იგულისხმება, რომ ეს არის ძალიან შეკრული community, ესე რომ ვთქვათ. იგულისხმება, რომ საზოგადოებას შეუძლია გაიაზროს პრობლემა რაშია და ეს არის იმ საზოგადოების ერთობლიობა, რომელსაც შესაბამისი განათლება აქვს, შესაბამისი ქონება აქვს, შესაბამისი გამოცდილება აქვს, რომ სწორი და არასწორი და შესაბამისი პასუხისმგებლობა. ხო, საზოგადოებრივი საქმე აინტერესებს და იღებს იმ საზოგადოებრივ პასუხისმგებლობას, რომელიც მასზე ამ გადაწყვეტილების შედეგად დგება. როგორც კი შენ შემოყავს მუშები, გლეხები, ხალხი, რომელიც არაფერ შუაში არ იყო, ანუ პლუს ამას პენსიონერები, ანუ ადამიანები, რომლებიც ფაქტობრივად უფრო მეტს იღებენ სახელმწიფოსგან, ვიდრე მასთან შეაქვთ. თავისი შინაარსით, რომ თანამედროვე შეიძლება ძალიან უხეშად გამოვიდეს ეს, მაგრამ ეს გამოდის რაღაცა ტიპის მათხოვრობა, ხო? ანუ ფაქტობრივად ჩვენ მათხოვრები შევყარეთ საარჩევნო უბნებში. სინამდვილეში მათხოვრობა არა, უფრო. უფრო ცარცვას გავს ასეთი რაღაცა. აი როგორ არის, იცი რომ მათხოვრობით იწყება ეს, მერე შეიძლება რაღაც შინაარსი, იმიტომ რომ მას პოლიტიკური მხარდაჭერა ძარცვად იქცევა, მაგრამ მოდი დავიწყოთ ისე. ხო, რეალურად შედეგი ეგ არის. ხო, მიდის ძარცვამდე, მაგრამ თავიდან ეს იწყება იმითი, რომ მოდი მათხოვრებს მიცეთ ხმის უფლება. ნუ მისთვის ჯერ გაუგებარია თუ რა არის ეს ხმის უფლება და შემდეგ როდესაც იგრძნობს ამ მექანიზმის ძალას, უკვე ხმას აძლევს იმას, რომელიც მეც წაართვევს სხვას წარმატებულ ადამიანს. ჯერ მანამდე სანამ მანამდე მივალთ, მათხოვარი უფრო მეტია ვიდრე წარმატებული ადამიანი. კი, ცხადია, მაგას ვგულისხმობ. უცბად აღმოჩნდა, რომ ქვეყნის ბედს უფრო მეტად წყვიტავს არა ის წარმატებული ადამიანი, მეწარმე იქნება ეს თუ ვინც პასუხისმგებლობას იღებს, რომელსაც დოვლათი ქმნის და ბიუჯეტი შეაქვს, ბიუჯეტის მიმართ შეაქვს. არა ეს, არამედ უმრავლესობა ადამიანები, მასების უმრავლესობა, რომელიც არ არის კმაყოფილი და ბედნიერი დღევანდელი ცხოვრებით, პირიქით დასაკარგი არაფერი არ აქვს. აი პროლეტარობა ყველა ქვეყნისა შეერთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზაღაც ქვეყანაში ამ ხალხმა მთლიანად გაიმარჯვა და უბრალოდ ეს წარმატებული ხალხი დახოცა, ან გააკულაკა, ან რაღაცა ქნა. სადაც ეს ვერ შეძლო იმ ქვეყნებში, დატოვა ასეთი დამღა, რომ მოდი ყველამ მივიღოთ, ყველას გვქონდეს ერთნაირი უფლებები. ყველამ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, ეს პრივილეგია ყველამ გამოვიყენოთ და ნუ რაც დაჯდება, ის დაჯდება. და ამის შედეგად ჯდება ის, რომ ხელისუფლებაში მოდიან პოპულისტები. ანუ ამაზე ბევრი დაწერილა, ზოგადად მასების ამბოხზე ზოგადად იქ ასეთიდან დაწყებულა ბევრი სხვადასხვა მოაზროვნე ამასთან დაკავშირებით წერს ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში, რომ ეს არის პრობლემა, რომ ამას აუცილებლად მოყვება რაღაცა ტიპის სიგიჟე, იმიტომ რომ დემოკრატიის დროს თუ რაღაცა გადაზღვევები არსებობდა, მეფობის დროსაც არსებობდა რაღაც გადაზღვევები, მაგალითად შენ ხარ მეფე. აი ხარ ბიძინა რა, ვთქვათ. ოღონდ ადრე. ერთპიროვნული მმართველი ხარ იმ დროს, ერთპიროვნული მმართველი ხარ დღეს. იმ დროს ერთპიროვნული მმართველი როცა ხარ, შენ საკუთრებას ქვეყანას უყურებ როგორც შენ საკუთრებას. ეს მეფე ეს ქვეყანა ბაგრატოვანთა საკუთრება იყო. კი. და შესაბამისად ის მეფე ამას უყურებს როგორც თავის საკუთრებას. როგორც გრძელვადიან როგორც თავის შვილისთვის დასატოვებელ დოვლათს, ესე რომ წარმოვიდგინოთ. რომელიც, რავი, სახლს უტოვებს შენ შვილს, მანქანას, ბიზნესს უტოვებს. ყველაზე კარგი შედარებაა, რომ ბიზნესს უტოვებს საკუთარ შვილს. ბიზნესი არის ამ შემთხვევაში ცოტა უცნაური, ხალხს ძარცვავ, ანუ ხალხის ძარცვის ბიზნესი არის შინაარსობრივად, მაგრამ ეს ბიზნესი შენ გინდა რომ შენ შვილს გადასცე, შენი სტიმული არ არის რომ მოდი ახლა ყველა დედაუტირო ყველაფერს, ყველაფერი გამოხრა, რაც შეიძლება წამოიღო და ნუ ხალხი გააღატაკო, ან ხალხს რავი ის ისეთი არა, პირიქით შენი სტიმული არის რომ გრძელვადიანად იმუშაოს ამ შენი სტიმული არის რომ შვილებსაც დაუტოვო მემკვიდრეობა, ანუ როგორც საკუთარ სახლს ადამიანი მოხუცი როა და რო იცის რომ მალე მოკვდება, არ ანადგურებს, არამედ შვილს უტოვებს, პირიქით ბოლო წუთამდე ცდილობს რომ თხე დარგოს, რომ შვილი შვილებს გაახსენდეთ, რომ რაღაცა ეს ამ ბაბუა ჩემი მაგალითად რომ მოხუცდა და ნუ სულ ხის მყნობა ძალიან უყვარდა, მაგრამ სულ ჩემთან ერთად მე რო პატარა ვიყავი ხეს ამყნობდა და სულ მეუბნებოდა რომ აი ეს მინდა რომ გაგახსენდეს რომ ჩემი დარგული ხე არის, ზოგადად შენც დარგე ხე, ანუ თავისი რაღაცა აქვს, ანუ ეს უცბად ჩამოიშალა. აი მაგალითად ერთია, როდესაც მოდის რაღაცა შუა საუკუნეების ვიღაც ფეოდალი, რომელიც მეფე, რომელიც ფეოდალურ ეპოქის, რომელიც ძალაუფლებას ინარჩუნებს, სასტიკია შეიძლება, მაგრამ ის სხვა მოტივებით მოძრაობს. ის მოძრაობს რაღაცა იმ მოტივებით, რომ ჯერ ერთი ძალაუფლება შეინარჩუნოს და მეორე უფრო დიდი ქვეყანა დაუტოვოს მის შვილს. რაღაცნაირად, ანუ ასეა ის მოწყობილი. ხოლო დღეს, როდესაც მოდის სიტყვაზე დღევანდელი დიქტატორი, დღევანდელი დიქტატორმა იცის, რომ მისი შვილი ან იქნება, ან არ იქნება დიქტატორი, იმიტომ რომ დღევანდელი სისტემა სხვანაირად არის მოწყობილი, იქ რაღაცა საყოველთაო დემოკრატია, იქ რაღაცა ესა, ისა. ამიტომ შენ ცდილობ, რომ მაქსიმალურად იშოვო, რაც გაქვს, რაღაცნაირად ეს გადამალო მერე, ანუ ტორმოზი არ გაქვს, 5 წლის მერე შეიძლება გადაგირჩიონ, 7 წლის მერე შეიძლება გადაგირჩიონ, 10 წლის მერე შეიძლება გადაგირჩიონ და ეს შენი გადარჩევის შანსი რო არსებობს, თან გადარჩევის შანსი არსებობს მასებისგან. ანუ გადაგირჩიოს ვიღაცა იმან კი არა საღი აზრზე ნოდარის დავილაპარაკე, მოვილაპარაკეთ როგორ ჯობია გავაგრძელოთ მართლობა, ასე ხო არ არის. ანუ არის რომ ვინ უფრო პოპულისტი იქნება, ამაშია კონკურსი. ვინ უფრო ზუსტად პრობლემა. და ეს არის ზუსტად პრობლემა, ვინ უფრო მეტად მოატყუებს მოსახლეობას, ვინ მოატყუებს რა კონკურსი არის მძარცველზე. მოსახლეობას, ანუ მე უკეთესი მძარცველი ვიქნები, ვიდრე წინა იყო. უფრო იმად რო ვთქვათ, ასე ვთქვათ,. გაფორმებულად სინამდვილეში არჩევა ხდება არა იმის, ვინ იქნება უკეთესი, არამედ იმ პოლიტიკური ძალის, რომელსაც მეტ ადამიანზე აქვს გავლენა. მაგას მნიშვნელობა არ აქვს, იქ ლამაზია, მოისყიდის, შეაშინებს, მოატყუებს, მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი არის გავლენა აქვს იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ხელისუფლების სათავეში ხდება. ეს გავლენა მას აიძულებს რაღაც გარკვეული პერიოდი, სანამ გავლენა აქვს და იცის რომ გავლენა აქვს, გამოიყენოს მაქსიმალურად სათავისოდ. მაგრამ ეს გავლენა მას მოტივს არ უქმნის, რომ იფიქროს 10 წლიან და 20 წლიან პერსპექტივაზე. და კიდევ უარესი. ზუსტად ეს იწვევს მერე ამას დაამატე ის, რომ აი აქ ინგრევა სწორედ ის მთავარი პრინციპი, რაზეც დგას დემოკრატია, რომ ხალხი მიხვდება, რომ შენ ცუდად იქცევი, აკვირდება შენ საქმიანობას და უკვე მომავალში აღარ აგირჩევს და აქ საუბარი არის არა იმ ხალხ ცხვრებზე. ცხვრები ამას ვერასდროს ვერ მიხვდებიან. ვერ მიხვდებიან. აქ არის საუბარი სწორედ იმ ხალხზე, ვიზეც იდგა კლასიკური დემოკრატიები. თავისუფალ ადამიანებზე. თავისუფალ, ანუ მესაკუთრეებზე კი ბატონო ასევე. პასუხისმგებლიან ადამიანებზე. ცხადია, ამ აქედან ჩნდება თავისუფლება თუ არა გაქვს, მონა თუ ხარ ის პასუხი რაზე ხარ? პასუხისმგებლობა შეიძლება იყოს საკუთრება, უნაფლობდი საკუთრება, შეიძლება იყოს შენი იმიჯი, რომელიც დაზარალდება თუ არასწორ თავისუფალი ადამიანი ვერ იქნება საკუთრების გარეშე. ეს ერთმანეთთან კავშირშია, იმიტომ რომ შენ თუ თავისუფალი არ ხარ, თუ შენ თუ საკუთრება არ გაქვს, თავისუფალი ვერ იქნები, ვიღაცის მონა უნდა იყო, ისე ვერ გადარჩები. და შესაბამისად იმიჯის შესაბამისად დაკავშირებულია. ხო, ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. უცბად, აი ის რომ თავისუფალია ჩვენ თავისუფალი პასუხისმგებლიანი ადამიანები, რომ მივხვდებით იმას, რომ ქვეყანაში რაღაცა ცუდად მიდის. იმ შემთხვევაში თუ გაუბერა ჩვენმა არჩეულმა დემოკრატმა მმართველმა. ჩვენ გაგვრჩება მექანიზმები, რომ ეს უკან დავაბრუნოთ. ეს არასდროს გარანტირებული არსად არ არის, ანუ ეგრე რომში მაგალითად კეისარი მოვიდა ხო და დიქტატურა დამყარდა. და ანუ იქ ვერ დაიცვა იმ რაღაცა წესებმა. ეს კი არ არის რომ აპრიორი დაგიცავს. მაგრამ და საბერძნეთშიც დამყარდა დიქტატურა და ეს უბრალოდ მეტი შანსი არსებობს იმისი, რომ გონიერი ადამიანები უფრო მიხვდნენ, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით მიმდინარეობს, ვიდრე მთელი მასა, იმიტომ რომ მთელი მასის მოტყუება, რომელიც უბრალოდ არ ფიქრობს ამ თემაზე. ნუ ანალოგია რო გავაკეთოთ, ექიმთა კონსილიუმი შეიძლება შეცდეს გადაწყვეტილების მიღებისას, მაგრამ იმის გამო რომ ის შეიძლება შეცდეს, არ ნიშნავს რომ ჩვენ უნდა ექიმთა კონსილიუმის მაგივრად რაღაც გაურკვეველი ვინატრე საკუთრებთა ამხანაგობას გადავაწყვეტიოთ, ოპერაცია ჩატარდება თუ არა. ცხადია, მაინც კონსილიუმს უნდა ვენდოთ უფრო, ვიდრე ნებისმიერ სხვა ჯგუფს. ანალოგიურად არის ამ შემთხვევაშიც. ხო, მე ზოგადად აქედან გამოსავალი საბოლოო ჯამში მარტო ზოგად გამოსავალს ხედავ. ზოგადი გამოსავალი არის, რომ ვინც არ უნდა იყოს იქ, აი იქ ვინც არ უნდა იყოს, იმას უნდა ჰქონდეს ნაკლები უფლება-მოცილებები. ანუ მე არ მჯერა, რომ იმის გაკეთილშობილება შეიძლება ძალაუფლების ვერტიკალის. გარდა მისი შემცირებისა. მე არ მჯერა რომ მოვესწრები იმ პერიოდს, როდესაც ამერიკაში მოხდება ის, რომ ხალხი მივა იმ აზრამდე, რომ დემოკრატია საყოველთაო არ უნდა იყოს და მთელ სამყაროს გადაედება. ამასაც ვერ ვხედავ, ამისი რწმენა ნაკლებად ჯერ არ ჩანს. ხო, ჯერჯერობით ამის ნიშნები არ ჩანს, პირიქით, ანუ პირიქით მიდის მიმართულება სინამდვილეში და როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე, ყველა გამოსვლაში, ყველა პოლიტიკოსს ხაზს უსვამს თითქოს დემოკრატია არის ღირებულება. კი, და თან ამბობენ იმას, რომ აუცილებლად მიდით არჩევნებზე, ანუ ცხვრებს, რომელსაც აზრზე არ არის არჩევნებზე, რა უნდა გააკეთოს, ამ ხალხს მოუწოდებენ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება, ისე რომ ამ ხალხს არასდროს არ უფიქრია, ანუ აი რომ მოუწოდებდი ამ ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობის წევრებს, რომ მიიღეთ კონსილიუმში მონაწილეობა თქვენი ბინათმესაკუთრეთა ერთ-ერთი ამხანაგობის წევრის განსაკურნებლად. ანუ ამას რო ახალისებდე ამას. კი, მაგას გავს ძალიან, კი. ხო, ამას რო ახალისებდე სულ. და გარდა ამისა ძალიან საინტერესოა ის, რომ არც ერთი სხვა მმართველობა, არც ერთი არანაირი, ანუ აი ექიმები ხო ვთქვით, ავიღოთ მანქანების წარმოება. აი მერსედესმა დანერგოს დემოკრატია. და დემოკრატიულად გადაწყვიტოს. დემოკრატიულად გადაწყვიტოს, რომელი მოდელი გამოუშვას. გერმანელი ხალხი ირჩევდეს, როგორი მერსედესი უნდათ. ფეხბურთის გუნდი გადადიოდეს ამაზე და რა ვიცი ისა რა ქვია, გულშემატკივრებს შორის ირჩეოდეს ვინ დადგება შემადგენლობაში. გულშემატკივრებს კი არა, ხალხს შორის და გულშემატკივრებიც კი რო არ იყოს. სტადიონზე რომ ნამყოფი არ არის. აი ასეთ ხალხს შორის რო ირჩეოდეს, როგორი გუნდით ჯობია თამაში, ვინ უნდა დადგეს ძირითად შემადგენლობაში. ანუ თავისი შინაარსით ეს უკვე ნიშნავს პრობლემას. საყოველთაო დემოკრატიაში დევს ეს პრობლემები, რომ გადაწყვეტილებას ღებულობს უცოდინარი. საქმე ისაა, რომ უცოდინერობას კიდე ეშველება, რომ იყოს პირდაპირი შედეგების. მიღების საშუალება. მაგალითად, მე შეიძლება არ ვიცოდე რომელი პური ჯობია, მაგრამ ერთხელ რო ვიყიდი ცუდ პურს, მერე შედეგს რო ვიწვნე, უფრო გაინტერესებს. ხო, ვიყიდი სხვა პურს, მაგრამ როდესაც მე არჩევნებში ხმას ვაძლევ, თუ არასწორ არჩევანს ვაკეთებ, მე კი არ ვიწვნე უშუალოდ შედეგს, არამედ მთელი საზოგადოება და კაციშვილმა არ იცის კონკრეტულად ვისი ბრალი არის. ანუ ჩემი ბრალი რო არის, მე ამას ვერ გავიგებ ვერასოდეს. სხვების ბრალია, ჩემი არა. არა, ეს ხო ერთმანეთზე გადაბრალების ამბავი ხო ის არის, მაგრამ მაინც მე კვალიფიკაციის არ ქონა, ანუ ადამიანები, რომლებიც წარმოგიდგენთ, აი კვალიფიკაცია ხო გამოცდილებითაც მოდის, სადღაც, აი თქვენ შვილი არ იცით რა, სოფელში ცხოვრობთ, ანუ ჩვეულებრივი ადამიანი ხართ, თქვენი საქმით ხართ დაკავებული, რაღაცა ზედმეტ მეცნიერებაში არ ხართ გარკვეული, მაგრამ შვილი ყავთ, რომელმაც უნივერსიტეტში უნდა ჩააბაროს. ხო. თქვენ არ გაქვთ სათანადო ინფორმაცია ამის შესახებ. თქვენ ხო აუცილებლად კითხავთ ყველა იმ ადამიანს ან იმ ადამიანს, ვიცაც ყველაზე მეტად ენდობით განათლების საკითხებში. რომ თქვენი შვილისთვის სწორი რჩევა მიიღოთ და მაგალითად ვიღაცას კითხავთ ერთ თან მიხვალთ, ორ თან მიხვალთ, სამ თან. ასე იქცევიან მშობლები ზოგადად. მაგრამ თქვენ ხო იგივეს არ აკეთებთ ხმავის მისცეთ იმასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ თქვენ ეს როგორც აი როგორ გითხრა, შენ ესე ცუდი მაგალითია, მაგრამ ადამიანებმა მე ბევრ ადამიანს ვიცნობდი ჩემ ცხოვრებაში, რომელსაც არაფერი არ იცოდა, მაგრამ რო გეკითხა, ფეხბურთი იცოდა. კი. ფეხბურთში ერკვეოდა. გესმის, აი როგორც აი ფეხბურთში ერკვევა მთელი საქართველო რაღაც მომენტში და სინამდვილეში არ ერკვევა. აი ვილის სანიოლს ურჩევდნენ შემადგენლობაში ვინ დაეყენებინათ და ერთი ამბავი იყო ატეხილი. აი ზუსტად მაგ და არც კითხავს სხვას, აი არ მივალ მე ნოდართან და არ ვეკითხები რომ ნოდარ, აბა შენ რას ფიქრობ? იმისთვის ჩვენი ნაკრებისთვის ეს ჯობია თუ ის ჯობია? თუ კამათი არ მინდა, მე იმისთვის რომ ნოდარის აზრი მოვისმინო, გავიაზრო ეს, ამას იშვიათად აკეთებს ყველა. ყველა ფიქრობს რომ ეს მას იცის, ორი თამაში რო აქვს ნახე იცის ეს. და იცის რა არის, ასევე ორი ინტერვიუ რო აქვს მოსმენილი, ტელევიზორში რაღაცას უსმინა ვიღაცამ. იმას გონია რომ მან იცის რა გააკეთოს. ხო. აი და მას არა ბექგრაუნდი არა აქვს ამისი რომ ეს ცოდნოდა. შანსიც კი არ ქონია. ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური მომენტია. რატომ ეჩვენებათ ადამიანებს რომ ტელევიზორში როდესაც რამდენჯერმე მოусმინა ვიღაცას, ამ დროს გარანტირებულად ის სწორედ ის საუკეთესო კანდიდატია, ვისაც მხარი უნდა დაუჭირონ. ალბათ ამას კაი ფსიქოლოგიური ანალიზი უნდა ადამიანების ან საზოგადოებრივი ფსიქოლოგიის კვლევა უნდა, მაგრამ არა, იმიტომ რომ ეს ვინაიდან პასუხი არ მოგეთხოვება, აი შენ შეცდომაზე. ენერგიას არ ხარჯავ. ცხადია ხო, ანუ მაგალითად შენ შვილს რომ არასწორად ურჩიო, პასუხი მოგეთხოვება, იმიტომ რომ შვილი გეტყვის რომ მამა რატომ ერჩიე ეს რაღაცას იგიჟე. ავადმყოფთან რომ სისულელე ჩაიდინო, ავადმყოფი მოკვდება და მის სიჭირის უფალი მოგთხოვს პასუხს რომ ეს იგიჟე რატო ჩაიდინე, პირობითად. არც პასუხის მოთხოვნი არავინ არ. ხო, აი გზაზე რომ მიდიხარ, უცბად რომ გადახვიდეს ხო მეორე გზაზე ვიღაცა დაგარტყამს და ამით მოგეთხოვება პასუხი, მაგრამ აქ ანუ შენი სისწორე არასისწორეც კი ვერ მოწმდება. აი მაგალითად 4 5 9 25-ის ამომრჩევლებს ამ აგერ მოხდა არჩევნები, აგერ ხდება ის რაც ახლა ხდება და ისინი ხო არც აღიარებენ. ჩვენ ხო მე ხო ველოდებოდი რომ მონანიებულ საზოგადოებას, რომელიც გამოვა და იტყვის შემეშალა, აი ამ გიჟებზე ხმა არ უნდა მიმეცა. მაგრამ ხო არ ჩანან. და იგივე რო მოხდარიყო სხვა ნებისმიერ შემთხვევაში, სადაც ასე ცხადად ყოფილიყო შეცდომა. აი რავი, ფეხბურთელმა რო ბურთს ფეხი ააცილოს და სხვას აბრალებდეს. ხო ეგ დაემართა ქართველ ამომრჩეველს, ბურთს ფეხი ააცილეს. და ანუ თავის თავს ხო არ აბრალებს არავინ. ანუ 4 5 9 25 სხვა და 41-ს კიდე ამას 97% რო ბიძინას მიცეს სხვა. აი ეგ შეგვეშალაო. ხო არავის არ უთქვამს. პირიქით. არ გამიგია. აგერ მოდიან არჩევნებზე, მიიღა მონაწილეობა, არ მიიღო მონაწილეობა, ყველა აზრს გამოთქვამს, იცის, არ იცის, უფიქრია, არ უფიქრია ამ თემასთან დაკავშირებით. ამიტომ არის ეს პროფესია რთული, რომ აქ არ მოგეთხოვება ვიღაცა სულელს, რომელსაც ზუსტად იმდენი ხმა აქვს, რამდენიც მე. კი. სიტყვებზე პასუხი არ მოეთხოვება, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ ამითი არაფერი არ შავდება კონკრეტულად. შავდება ის, სადაც რო ახლა ვცხოვრობთ, ამ უცოდინრობის შედეგად აქ. არ ფიქრობს არაფერზე და წაახალისა ამ ვითომ და უფლებამ, რომელსაც ქვია საყოველთაო არჩევნებში მონაწილეობა და არანაირი უფლება ეს არ არის. ეს არის პრივილეგია შინაარსობრივად. და პრივილეგია არ შეიძლება ვრცელდებოდეს ისე, როგორც უფლება. ეს იმიტომ რომ აი თუ ადამიანი უფლება არის სიცოცხლე, უფლება არის საკუთრება, უფლება არის თავისუფლება. ეს არის უფლება. კი. და ასე, ანუ ამას იყენებს პატარა ბავშვიც. რაც მე ჩამოვთვალე, საკუთრება შეიძლება მას ქონდეს, თავისუფლება შეიძლება მას ქონდეს, კიდევ უნდა ქონდეს, სიცოცხლე მას უნდა ქონდეს და მას აი ამ პატარა ბავშვს ხო არ ტენი შენ არჩევნებში მონაწილეობას? ხო არ ამბობ რომ არჩევნებში მონაწილეობის უფლება, ესე იგი თუ ამას არ აქვს ამ პატარა ბავშვს ეს უფლება, ესე იგი ეს არ ყოფილა უფლება, შინაარსობრივად. არა, სხვათა შორის უფლები, ტერმინი უფლება ძალიან არასწორად გამოიყენება და თუ ისე გავყოთ პოზიტიურ და ნეგატიურ უფლებებად, ეგ პოზიტიური უფლება გამოდის. არა, პოზიტიური უფლება უფლება არ არის, შინაარსობრივად. უფლება არ არის სინამდვილეში, ხო. ასე რომ ეს არის პრივილეგია და არა უფლება. როგორ შეიძლება ადამიანს განუმარტო რას ნიშნავს ეს პოზიტიური და ნეგატიური უფლება და რანაირად შეიძლება გაყო და აუხსნა, ეს ცოტა რთული ამბავია. არა, მარტივია, უბრალოდ დაფიქრება უნდა. ეგ შენთვის არის მარტივი. არა, აი ეს ყველასთვის მარტივი იქნება თუ მოისმენს, აი დაფიქრდით, უფლება არის ის, რომელიც შენ გაქვს და შენ ამ უფლების რეალიზაციისთვის ჩემი დანახარჯები არ არის საჭირო. მე არაფერი არ მომეთხოვება. ნოდარის აქვს საკუთრების უფლება, ნოდარის აქვს იმისი სიცოცხლის უფლება, ნოდარის აქვს თავისუფლების უფლება, მე არაფერი არ მომეთხოვება ამისთვის. მაგრამ ჩვენ თუ დავამატებთ, რომ ნოდარის აქვს ჯანმრთელობის უფლება და ამას გავიგებთ ისე, რომ სახელმწიფომ უნდა უმკურნალოს ნოდარის, ეს არის პოზიტიური უფლება. ამ დროს მე უნდა წამართვა ფული, უნდა მიცე ნოდარის ექიმს. აი ეს განსხვავება არის. ნეგატიურია უფლება, როდესაც რაღაც აქვს ნოდარის და ის ჩემგან ხარჯებს არ მოითხოვს. პოზიტიურია უფლება, როცა რაღაც აქვს ნოდარის და ეს მე უნდა დავაფინანსო. და მე თუ ეს მე ხო ნოდარისთან ვალი არ მაქვს. თუ ეს არ უნდა დავაფინანსო, ესე იგი ეს უფლება კი არა, ეს ყოფილა პრივილეგია, რომელიც მიენიჭა ნოდარის ჩემს ხარჯზე. ხო, უფრო მარტივად რო ვთქვათ, ნეგატიური არის უფლება, რომელიც სხვა ადამიანისგან მოითხოვს არ მოქმედებას, არ მოქმედება ნიშნავს, რომ არ მოკლა, არ გაძარცვა, არ წაართვა, რაღაცა არ უნდა გააკეთო, ხოლო პოზიტიურია უფლება, რომელიც სხვისგან მოითხოვს რაღაცა დანახარჯებს. ეს ადვილია თითქოს, მაგრამ სამწუხაროდ გასაგებად არც ისე ადვილია. ამიტომ აი ის იქვე ადამიანებმა რო თქვან, რომ აი არსებობს განათლების უფლება, არსებობს კაცო. განათლების უფლება არის ნოდარი არ მოვიდეს და არ მცემო სკოლაში შესვლის წინ, ან არ დამიშალოს იქ შესვლა სკოლაში. კი, მართალია. სადაც მე მინდა იმ სკოლაში შევიდე, რომელიც მე მინდა იმ მასწავლებელთან მივიდე, ეს არის განათლების უფლება. ჭამის უფლებაც არსებობს. გაქვს ჭამე რამდენიც გინდა, პრობლემა არ არის, მაგრამ არავინ ავალდებული გაჭამოს, ხო? ხო, რა თქმა უნდა. ძალიან მარტივია. ეგ მე მგონი ერთ-ერთ წინა გადაცემაში ვთქვით ამ თემაზე. ხო, ეს თავისუფლების ნაწილი, ანუ ნახეთ, თავისუფლება, როცა ამბობ ადამიანს აქვს უფლება საკუთრება, სიცოცხლე, თავისუფლება, თავისუფლების ნაწილია განათლების უფლება. ოღონდ არა მაშინ არა, როცა მე ითხოვ რომ მე წამართვა ფული და მასე დააფინანსო. კი, ზუსტად. მაგრამ შენ სადაც გინდა ისწავლე, ეგ თავისუფლების ნაწილია. ანუ ცალკე განათლების უფლება კი არ არის, თავისუფლების უფლების ნაწილია. თავისუფლების ნაწილია. ის თავისუფლების ნაწილია ბევრი უფლება, რომელიც სინამდვილეში ცალკე უფლებებად არის გამოყოფილი, მაგრამ ახლა ცოტა დავშორდით მე მგონი იმ საკითხს, ჩვენ ძირითად საკითხს რაც ის არის და ნუ არჩევნებზე შეგიძლია უფრო, არჩევნებზეც შეიძლება ეს ვთქვათ. ხო. ანუ ზუსტად მე ჩემი უფლება არის პირობითად ის, რომ არჩეული ვიყო სადღაც პირობითად, რაღაცნაირად თუ ეს თუ ხალხი მირჩევს ესე და მეორე ავირჩიო ვიღაც ადამიანი, ისა რა ქვია და ამაში ხელი არ შემეძღო საარჩევნო უბანთან ვიღაც არ დამხვდეს. კი, მასე შეიძლება მიყენება, მაგრამ სხვა მომენტია მერე ჩემი გადაწყვეტილებით მე ზემოქმედებას ვახდენ სხვა ადამიანებზე, რომლებსაც სულაც არ ქონდათ იგივე, ასე ვთქვათ. ხო, იცი როგორ არის, უფლების რეალიზაციისთვის ყოველთვის რაღაც არის საჭირო. ანუ ჩემი უფლება არის მაგალითად, რა ვიცი, იმაში რა ქვია, დავისვენო სადაც მინდა, ვთქვათ პირობითად. გავერთო სადაც მინდა, მაგრამ დისნეილენდში ხო არ დავდივარ, ხო ვერ დავდივარ. ანუ რაღაც კრიტერიუმების დაკმაყოფილება რაღაც უფლების სარეალიზაციოდ ასევე საჭიროა. მე რო უფლება მაქვს აპრიორი არ ნიშნავს იმას, რომ ამის რეალიზება მოხდება. ეგ შესაძლებლობის ამბავია. ხო, მე შესაძლებლობა მაქვს რომ ეს გავაკეთო. ხო, აი კიდე ხაზი მინდა გაუსვა, რომ მაყურებლებმაც არ ვიცი გაიგონ არასწორი სიტყვა, ალბათ გაიაზრონ, შეიძლება დაფიქრდნენ. ასეთი რაღაცა მე მაქვს უფლება გავაკეთო რაღაცა ნიშნავს, რომ მე მოქმედებ ხოლმე ჩემი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ვაკეთებ რაღაცას და ვნებას არ ვაყენებ სხვას. ეხლა ვახსენე პურის ყიდვა. მე მაქვს უფლება ვიყიდო ის პური, რომელიც მინდა. მაგრამ ცუდი პურიც რო ვიყიდო, დაუშვათ. გაფუჭებული ხორციც რო ხორცზე რო გადავიტანოთ, რო ვიყიდო, ამით მე სხვას არ ვნებ არაფერს, თუ ვავნებ, ვავნებ ჩემ თავს. მაგრამ როდესაც მე არჩევნებში ხმას ვაძლევ და ვირჩევ, დაუშვათ არასწორ კანდიდატს, დაუშვათ ჰიტლერს ვირჩევ, ამით მე სხვა ადამიანებს ვნებ. და ზუსტად ეს არის პრობლემა, რომ არჩევნების უფლება მთლად უფლებად განხილვა, ანუ თავისუფლების ნაწილად განხილვა მთლად სწორი არ არის. რას გულისხმობ? ანუ არჩევანის უფლება შენ გაქვს, რა თქმა უნდა, აირჩიე რომელი პურიც გინდა, რომელი ხორციც გინდა. შენი უფროსი ვინც გინდა ის აირჩიე, ვისთანაც გინდა იმასთან იმუშავე. მაგრამ შენ თქვა რომ ეს კაცი მინდა ჩემი უფროსიც იყოს და შენი უფროსიც იყოს. არა, ეგ სხვა რამეა. აი ის უფლება არა, ეს არ არის, ანუ ეს არ არის ეგეთი უფლება არ არსებობს. ხო, მაგას ვამბობ, მაგრამ არჩევნები ზუსტად მაგას ნიშნავს. შენ არჩევნებისას ირჩევ ადამიანს, რომელიც შენი უფროსი კი არ არის მარტო, იმის უფროსიც არის, ვისაც ის არ აურჩევია. არა, არჩევნების შემთხვევაში თან მით უმეტეს დღევანდელი გაგებით არჩევნების შემთხვევაში აქ ბევრი რამე, ანუ ეგეთი უფლება რომ მე მართოს მიშამ, ან მე მართოს გრიშამ, ეგეთი უფლება არ არსებობს, მაგრამ უფლება შეიძლება იყოს, რომ მე გამოვხატო ჩემი სურვილი ამასთან დაკავშირებით, გავაკეთო, რაც შემიძლია ამასთან დაკავშირებით. მაგრამ არჩევნები, ზოგადად არჩევანი ზოგადად პრივილეგიაა თავისი შინაარსით. და არა უფლება. მაგრამ იცით რა არის კიდე საინტერესო, მე მგონი ეს მაყურებლისთვის ასევე საინტერესოა. იმ პერიოდის დემოკრატიები, როდესაც რა პერიოდზე ჩვენ ვლაპარაკობთ და დემოკრატი და დღევანდელი დემოკრატიები თავისი შინაარსით განსხვავდება ერთმანეთისგან ბიუროკრატიის სიდიდითაც. კი. ძველი ათენის ბიუროკრატია, ძველი იმისი რა ქვია, საბერძნეთის ბიუროკრატია, მე-19 საუკუნის ინგლისის და ამერიკის ბიუროკრატია თუნდაც ბევრად უფრო სხვანაირი და ბევრად უფრო პრიმიტიული და მარტივია და ბევრად უფრო მეტად ჩანს ჩემი, როგორ გითხრა, ნება და ძალისხმევა ამ ტიპის არჩევნებში. კი, მაშინ ვიდრე დღევანდელ არჩევნებში. გადასახადებიც ბევრად ნაკლები იყო, მაშინ დღეს სასწაულად ბევრია. არა, ეს ცალკე თემაა კიდე, მაგრამ ნახე, არა, ბიუროკრატიის გაზრდა ზუსტად ეგ უწყობს ხელს, როცა კი, ეს თავისთავად ცხადია, მაგრამ არჩევნების კონტექსტში რისი თქმა მინდა, იცი, რომ მოქალაქის ქმედებას, აი რაღაცას მე ქმედებას ჩავდივარ, შემიძლია თუ არა მივაყოლო ის, რომ აი ყურადღება, რომ ამ ჩემს ქმედებას რა შედეგი მოყვება. ეს ბევრად უფრო მარტივი დასანახია იმ პერიოდის პრიმიტიულ მოწყობებში. და ძირითადად ეს პრიმიტიული მოწყობები იყო თავისი შინაარსით ფართო ადგილობრივი თვითმმართველობები. იმიტომ რომ ტექნიკურად სხვანაირად ვერ იქნებოდა ცენტრში მასეთი ხელისუფლება, როგორიც დღევანდელ მე-20 საუკუნეში ვიღაცის ხელში ჩავარდე, არასდროს არ არსებობს იმ შეუძლებელი იქნებოდა მართვა მაშინ ასეთ. ამიტომ ამ ტიპის დემოკრატიის მუშაობისთვის აუცილებელია ძლიერი ადგილობრივი რესურსები. ანუ აი შენ უნდა იყო უშუალოდ აი ხალხთან უნდა იყო მიბმული. ხალხი 20 წელიწადში ერთხელ მიდის, ვიღაცას ირჩევს. შინაარსობრივად ვიღაცას ირჩევს. ეგ არაფერში არ წერია. ანუ 20 წელიწადში ერთხელ შენ ირჩევ, აი შენთვის ეს არის რაღაცა ტიპის პროცედურა, შენ ვერც კი ხვდები, რომ ამ პროცედურას რა შედეგი მოყვება. შენ როცა ადრე იყავი, მიდიოდი აგორაზე პირობითად და იქ რაღაცას მხარს უჭერდი, ხელს ოწევდი სტადიონზე. იქ შენ ზუსტად იცოდი, რომ აი იქვე ხედავდი შენი ქმედების შედეგს. ვიწრო წრეს ეხებოდა ადამიანების ეს. და პრინციპში აი რაღაცა ცუდი ხდებოდა, არ ხდებოდა ცუდი, რამე კატასტროფულ შეცდომას უშვებდით, არ უშვებდით შეცდომას. ამის გადაზღვევა მაგ ტიპის თვითმმართველობის გაძლიერების შემთხვევაში ბევრად უფრო მეტად არის შესაძლებელი, ვიდრე დღევანდელ შემთხვევაში. ხო, თითქოს ასეა. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სოკრატე სწორედ მასეთი კენჭისყრით დასაჯეს სიკვდილით თავის დროზე. არა, ეგ ხო, ეგ ხო, ეგ ისიც მთლად არა, ნახე, ეგ არაფერ შუაში არ არის დემოკრატიასთან. ნახე, ეგ სხვა საკითხია საერთოდ და ამიტომ მასეთი ტიპის აღრევა ერთმანეთთან არ შეიძლება. შენ რაც არ უნდა დემოკრატიული ქვეყანა იყო, შენ არ შეიძლება ხმათა უმრავლესობით რაღაც საკითხები გადაწყვიტო. სოკრატეს შემთხვევაში შეცდომაა ეს და რა ვიცი, არა სოკრატეს შემთხვევაში შეცდომაა. მტყუან მართლის გარჩევა. ადამიანი მტყუანია თუ მართალია, ამის გარჩევა არ ხდებოდა დემოკრატიებით. ამის გარჩევა ხდებოდა ყოველთვის სასამართლოებით. კი. და როდესაც შენ დემოკრატიით წყვიტავ ადამიანი დამნაშავეა თუ არ არის დამნაშავე, გავასახლოთ თუ არ გავასახლოთ, ეს სხვა ტიპის პრობლემა არის. ეგ საერთოდ დაუშვებელი ეს საერთოდ დაუშვებელია, მაშინაც დაუშვებელი იყო ეს და ჩემი აზრით კაცობრიობას სოკრატეს მაგალითი არ ეყო ამისთვის და ქრისტესაც იგივე უქნა. კი. ანუ. დემოკრატია პირდაპირი გაგებით ტყუან მართლის გასარჩევად რო არ შეიძლება, ქრისტიანებისთვის უნდა ცაზე უნდა ეწეროს. იმიტომ რომ თუ რამე ვქენით დემოკრატიული წესით რამე დავაშავეთ. მსხვერპლი ნომერი 1 დემოკრატიის მთავარი არის ქრისტე. და იმან ქრისტემ თავისი სიკვდილით წესით უნდა გვაჩვენოს რა საშინელებაა დემოკრატია. უმრავლესობა როცა ბრბო წყვიტავს ვინ არის მართალი და ვინ არ არის მართალი. და წარმოიდგინეთ რომ სოკრატეს შემთხვევაშიც აი სოკრატემ ვერ დააზღვია ქრისტეს შემთხვევა და ქრისტემ ვერ დააზღვია უამრავი სხვა შემთხვევები, მაგრამ უამრავი დააზღვია. და თუ რაღაცა მართლა ქრისტიანულ საზოგადოებებში არსებობს აი აკრძალვა იმისი, რომ მოდი უმრავლესობით არ გადავწყვიტოთ ვინ დამნაშავეა და ვინ არ არის დამნაშავე. ამის მაგალითი ქრისტეშია. შეიძლება მასე შევხედოთ, კი, და გარკვეულწილად ხელი შეუწყო იმ სისტემას, როდესაც სასამართლოს გამოყოფა მოხდა დანარჩენ. ხო, ცხადია, იმიტომ რომ შენ ხვდები, რომ ამ ტიპის აი მტკვარ მართლის გამრჩევი არ შეიძლება იყოს გაბრაზებული ადამიანები. ხო, მაგრამ თუ ეს სასამართლოსთვის სწორია, სხვა შემთხვევაშიც შეიძლება სწორია, ხო? არა, თავისთავად ცხადია, სასამართლო შინაარსობრივად ნიშნავს საღაზრს. კი. აი, ანუ საღაზრს, რომელმაც უნდა დაიცვას ადამიანი ბრბოსგან. ხო, ამას ნიშნავს ეს. რომ აი მაგალითად, აი ძალიან კარგი მაგალითია ფაფ დედის შემთხვევა, ახლა მაშ ამერიკაში რაც ხდება. მთელი სამყარო ზოგადად ამბობდა, რომ ეს კაცი არის დამნაშავე ამაში, ეს ტრეფიკინგი ისა, ესა, ისა. მაგრამ ამერიკის სასამართლომ ფაქტობრივად ყველა მძიმე ბრალდებაში გაამართლა მიუხედავად უამრავი საზოგადოებრივი ზეწოლისა. თბილისში რო გაგეჩერებინა ვიღაცა რიგითი ლიბერალი, რომელსაც თავი განათლებული მოაქვს, ჭკვიანი ესა ეს გონია, ის გეტყოდა რომ რა ვიცი, ბევრი წელი ციხეში ნახე რა უქნა ამას, ნახე ისა, ბავშვის ზეთები უპოვეს და მთელი ეს გიჟობები. მაგრამ სასამართლომ და მაგიტომაც არის ის სასამართლო, რომ აი ამ ემოციების მიღმა უნდა იმსჯელოს. არის თუ არა ძალადობა ამ ქმედებაში, პირველ რიგში არის თუ არა ძალადობა. არის თუ არა რაღაცა ისეთი მიუღებელი საზოგადოებრივ მორალზე და საზოგადოებრივ წესრიგზე, რომ დანაშაულის შემადგენლობა უნდა იყოს, რომ ხო, დანაშაულის შემადგენლობა ოღონდ აი ისეთი კი არა, რომ მანამდე რასაც ამბობდნენ, რომ აი რაღაცა ეს ვნახეთ, ის ვნახეთ, მაშინ ორგიებს აწყობდა, რაღაცა ამას შვებოდა, იმას შვებოდა, ანუ საერთოდ სხვა ტიპის მსჯელობა ჭირდა. უცბად რომ ამერიკელი ამომრჩევლისთვის უმრავლესობით გადაგეწყვიტა ეს ასეთი ადამიანი, რომელსაც ასეთი პიარი აუგორეს, ამ ციხეში უნდა წავიდეს თუ არა, გიჟობას მივიღებდით. კი, ცხადია. წარმოიდგინეთ, რომ აი სასამართლოში ხო ეს დავაზღვიეთ ასეთი ფორმით. ახლა მეორე საკითხია როგორ მუშაობს, იმიტომ რომ კორონაზე ვერაფერ ვერ იმუშავა. კორონა ჩემთვის იყო საყოველთაო დემოკრატიის ზეიმი. აი რასაც ნიშნავს ბოროტება საყოველთაო დემოკრატიის, ჩვენ ეს ვნახეთ კორონაზე, რომ ადამიანებმა გადავწყვიტეთ, რომ მკურნალობის საუკეთესო მეთოდი იყო იძულება. რაც არასდროს აქამდე არ მივსულვართ, ხო? ეს ხო გავაკეთეთ. ისა ერთი მეგობარი მყავს იტალიელი პროფესორი, რომელიც ამბობდა, რომ კორონას შეზღუდვები რო დაიწყო იმაში, რა ქვია, ჩინეთში, იტალიური პრესა გულდაწყვეტით წერდა, რომ ნახე რა კარგად იქცევიან ჩინეთში, რომ ამის შეზღუდვას აკეთებდა, სამწუხაროდ ეს ჩვენთან ვერ მოხერხდებაო. სამწუხაროდო. თურმე აღმოჩნდა, რომ ძალიანაც კარგად მოხერხდება და ალბათ დაკმაყოფილდა იმათ სურვილი, მაგრამ სამწუხაროა, რომ ეს ხერხდება და შესაძლებელია დემოკრატიებში. კარგი, მოდი ერთი ბოლო კითხვა მინდა და ბოლო საკითხი მინდა დავსვა ახლა, რომელიც ამ საკითხებთან დაკავშირებულია და ამ საკითხთან კავშირში არის განსახილველი. და ამით ალბათ უნდა დავამთავროთ. ერთი სიტყვით, არიან ადამიანები, არც თუ ცოტა, შეიძლება უმრავლესობაც, რომლებსაც უბრალოდ არ უნდათ თავისუფლება. რანაირად შეიძლება ამ სიტუაციაში დაზღვეული იყოს თავისუფლების მოყვარე ადამიანი იმ ადამიანებისგან, რომლებიც უმრავლესობით ირჩევენ არათავისუფლების გზას? იცით როგორ არის, რომ მე ზოგადად ანუ ხო გითხარით, რომ ანუ ხმის უფლება სულ პრივილეგია იყო. ეს გახადეს კონსტიტუციების დონეზე უფლებად, ანუ ჩაიწერა უფლებად, მან ეს შეიცვალა ხო რაღაც თვალსაზრისით, ეს ვიღაცის პრივილეგია იყო, ვიღაცამ გახადა უფლებად. სანამ იმ ხალხს, რომელსაც არ აინტერესებს პოლიტიკა, იმ ხალხს ჭკუას ვკითხავთ და ისინი იქნებიან უმრავლესობაში გადამწყვეტლების მიმღები, ეს სულ პრობლემა იქნება. ამის დამზღვევი რაც უნდა ყოფილიყო, რაც მე წეღან გითხარით, რომ ის რო ხალხი დაინახავს, რომ ქვეყანაში ყველაფერი ცუდად იქცევა, ამიტომ აზრზე მოვა, ესეც გაბლარულია იმითი, რომ ვიღაც ხალხი, ვისაც ხმის უფლება მივეცით, ვაფშე ვერასდროს ვერ მოვა აზრზე. საერთოდ არასოდეს არ ჩაიხედავს დეტალებში. მაგრამ სასამართლო გადაზღვევა უნდა იყოს სასამართლო, მაგრამ კორონამ მე მაჩვენა, რომ სასამართლოს იმედით საყოველთაო დემოკრატიას ვერ ազღვევს სასამართლო. ეს სასამართლო იქნება იმიტომ არსებობდა თავის დროზე, მას შეეძლო არა საყოველთაო დემოკრატიის გადაზღვევა, არამედ მას შეეძლო იმ პირობებში, სადაც მაგალითად იგივე ლიდერს რო აირჩევდი, შეგეძლო მისი გადაყენებაც, ანუ ეგრეთ წოდებული მოკვეთა ოსტრაკიზმი ერქვა. ესეც ხო შეგეძლო, ანუ რაღაც თვალსაზრისით ეს შეგეძლო გაგეკეთებინა, აირჩევდი, ცუდ რაღაცას გააკეთებ და შენ ქონდა ბერკეტი, რომ არათუ გადაგეყენებინა ის. ანუ საერთოდ მოგეკვეთა ამ თემიდან, თუ რამე ცუდად გააკეთებდა. ხო და დღევანდელ პირობებში შენ როდესაც სრული ძალაუფლება მიეცი ცენტრალიზებულ მმართველს, რომელსაც შენ არჩევინებ არა გააზრებულ ადამიანებს და მესაკუთრეებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ის 10%-ია ამ თემაში. ხო, დანარჩენ ადამიანებს ცნობიერად თუ ქვეცნობიერად სულ არ აინტერესებთ ის, რაც შენ გინდა. არამედ ნახე აძლევ ადამიანებს, რომლებიც ზოგი სახელმწიფო სუბსიდიას ზიზის. რაღაც სხვადასხვა ინტერეს ჯგუფებს, რომლებიც ძალიან მარტივად პოპულისტურ რაღაცაში მოექცევიან, როგორც არის რა გლობალური დათბობა, მწვანეები, ესა ისა, ანუ სხვადასხვა ტიპის ადამიანები, რომლებიც შენ ტვინს ბურღავენ სისულელეებით, მაგრამ შენ ცხოვრობ სხვა სამყაროში. სხვა რაღაც მანქანის ხელოსანი ხარ, ფიზიკოსი ხარ, ქიმიკოსი ხარ. არ იცი აქ რა ხდება. მაგრამ მოდის ვიღაცა აქტივისტი, რომელიც გეუბნება რომ სხვაზე მონდომებულია და გარწმუნებს, რომ აუცილებლად წადი არჩევნებზე. თორე შენ ხდები ქვეყნის მოღალატე. არა და აზრზე არა ხარ ხმა, რატო უნდა მიცე, ვის უნდა მიცე და ძალით გადენინებენ ქვეყნის ღალატს, იმიტომ რომ თუ არ იცი რა არის სწორი და ამას აკეთებ, ანუ აი თვალს ხუჭავ და არ იცოდე, მაგალითად პაციენტს რა ჭირდება, არ იცოდე, თვალდახუჭული აკეთებდი ოპერაციას. ეს ხო ამ პაციენტის ინტერესების ღალატი იქნება. შენ ხო პატიოსანი ექიმი მაგას არ გააკეთებ. ანუ შენ ხარ პირობითად, რა ვიცი, ნეიროპათოლოგი და ქირურგიულ ოპერაციას გაკეთებინებ. არა, ადამიანებო, უნდა წარმოიდგინოთ, რომ დაუშვათ თქვენ დაგავალეს, თქვენ ახლობელს გაუკეთოთ ოპერაცია და ამ დროს თქვენ ექიმი არ ხართ. ხო, ექიმი არა ხართ. აი პატიოსანმა ადამიანმა ხო უნდა თქვას უარი უბრალოდ. ხო და ასეთი პატიოსანი ადამიანები პოლიტიკური არჩევანის შემთხვევაში არ არსებობენ. გესმით, ანუ თქვენ ვერ აუხსნით ვერავის, რომ თქვენ არ ხართ პატიოსანი, იმიტომ რომ რავი ახლა აი არსებული წესრიგი თქვენ შეინარჩუნეთ, თქვენ მიეცით ამას ხმა, ვიღაცას ეუბნები რა ამას. არ ხარ შენ პატიოსანი და აბა ეს რა შესანარჩუნებელი იყო. და შენ ის ვერც კი ხვდება რას ეუბნები. ის არც კი ესმის რომ ერთ ხმას რამე შინაარსი აქვს, არც აქვს ერთ ხმას თავი საზოგადოებრივ მენტალობაში იმდენად გამჯდარია არჩევნებში წასვლა, ვალდებულება თითქოს თითოეული ადამიანის, რომ ვერც წარმოუდგენიათ როგორ შეიძლება ეს იყოს არასწორი გზა, დაუშვათ არ წასვლა. ეს წასვლა არჩევნებზე. ხო და აი საქმე მაგაში მდგომარეობს, როცა არ იცი რაღაცა და არ შეგიძლია, უარის თქმა არის უფრო სწორი ვიდრე სხვა რამე. ხო და მე არ მჯერა რომ ხალხი ამაზე უარს იტყვის. მე ერთადერთი რისიც მჯერა ამ არსებულ საყოველთაო დემოკრატიის პირობებში, მართლა რისიც მჯერა არის ის, რომ ეს მასა მაინც ასე თუ ისე ივლის უფრო ჭკვიანების შკუაზე. სამყაროს თუ ხო ვიცით რომ 1% მართავს. მე მაინც მჯერა რომ ამ ჭკვიანი 10%-ის, აი შედარებით აზრიანი პასუხისმგებელი, რომელსაც ბუნებრივად ნიჭი დაყვება რომ პასუხისმგებელი იყოს რაღაცაზე. თუ რაღაცა იდეის გარშემო შეიკვრება, მაშინ შეიძლება მოხდეს ეგ, მაგრამ ეს იდეა შეიძლება იყოს როგორც კეთილი, ისე ბოროტი იდეა. კი, მაგრამ ნახე როგორ არის, ამ რაღაცა რთული იდეების გარეშე საზოგადოებას ისევ და ისევ შეკვრა უჭირს. მაგალითად, როცა არის მარტივი, მაგრამ ძლიერი იდეები, მაგალითად დამოუკიდებლობა. ყველას გვესმის, რომ მარტივია ეს იდეა გასაგებად, ძლიერია ყველგან მთელ სამყაროში ეს იდეა და ამას ადამიანები მოყვებიან. მაგალითად, თუ იდეა არის ის, რომ მოდი ვებრძოლოთ კორუფციას, ვთქვათ, და ცხადია კორუფცია. რაღაცნაირად გასაგებია ეს იდეა რა. მაგრამ შენ როგორც კი შედიხარ და ამბობ, რომ თავისუფალი საზოგადოება ავაშენოთ, თავისუფალი სასამართლოთი. ვერ ახსნი. დაბალი გადასახადებით და ასე შემდეგ. ეს უკვე იმდენად კომპლექსური იდეაა, რომ აი ან შენ გენიოსი უნდა იყო, ანუ თუ ხარ შენ შოთა რუსთაველი თუ ხარ, ბევრად უფრო ღრმა იდეებს ახსნი, კაცო. განა პრობლემაა ამაში. უბრალოდ შოთა რუსთაველი არ აურჩევიათ, მის შესახებ არაფერი არ ვიცით, პირიქით დავსდევდით მოსაკლავად. ან არ ვიცი რა ვქენით, კაცმა არ იცის კიდე. და წარმოიდგინეთ, რომ აი ამ რთული იდეების გატანა შეუძლებელია მასის იმედად. რთული იდეები შეიძლება მხოლოდ ელიტარული ჯგუფების. იმედად გაიტანო, რომ აი ესენი დანარჩენებს აუხსნიან, მაგრამ როდესაც ვიღაცა მოდის ხელისუფლებაში, პირველი ხომ ამ ელიტარულ ჯგუფებს ისვამს ჯიბეში. ესენი არიან ბიზნესმენები პირობითად, რაღაცა პერსპექტიული ტიპები, რომლებიც ბიუროკრატიაში რაღაც დასაქმდებიან და მერე კაი წურბილები გამოდიან პირობითად. ანუ აი რაღაცნაირად ვისაც მიხვედრას უნარი აქვს, იმ ადამიანების დიდი ნაწილი სისტემისკენ მიდის. საერთოდ არ მიდის სისტემის წინააღმდეგ. კი, ეგ ცალკე სერიოზული პრობლემაა, რომ საზოგადოებას მიდრეკილება აქვს ქრონიზმისკენ და ქრონიკაპიტალიზმს არ ვამბობ ხოლმე სპეციალურად, მაგრამ ქრონიკაპიტალიზმი დასახელება ჯობია ვიხმაროთ ქრონიზმი. ქრონიზმისკენ მიდრეკილება იმდენად ბუნებრივია და შეხვედრი ვარ ადამიანებს, რომლებიც ვერც აცნობიერებენ რას ნიშნავს ეს თავისთავად რა. ნუ საქართველოს რეალობა კიდე სხვა არის, იმიტომ რომ ჩვენ საბჭოთა ქვეყანა ვიყავით ყოფილი. ალბათ, ხო, შეიძლება. ტრადიციები რაც ქონდა ყველაფერი დავკარგეთ, შეგვტენეს ახალ-ახალი ტრადიციები, რომლებიც ვაფშე არაფერ შუაში არ იყო ჩვენთან და რაღაცა სადღეგრძელოების თანმიმდევრობა არის დღეს და რაღაცა უშინაარსო სიტყვათა ერთობლიობა, სადაც იმ ადგილას, სადაც პირობითად ტრადიცია იყო, რავი, ერთად ტრაფარეტული სიტყვები. ხო, ტრაფარეტული სიტყვების ერთობლიობა ნაცვლად რაღაცა დალაპარაკებისა და ადამიანების აზრთა გაცვლა, გამოცვლისა. ანუ უბრალოდ შეგვიცვალეს, ანუ ფაქტობრივად DNM-ი შეცვალეს კომუნისტებმა ამ საზოგადოების. ხო და ჩვენ მქონდა ერთი რამდენიმე წლიანი შანსი, რომ ქაოსი იყო და მე ამ თვალსაზრისით ქაოსს ვაფასებ 90-იან წლებსაც, ამიტომ ვაფასებ, რომ ის 90-იანი წლები რაც არ უნდა ცუდად ჩვენს გვახსოვდეს, ყველაზე კარგი წლები იყო იმ გაგებით, რომ რამე შეიძლებოდა მივხვედრილიყავით და საერთოდ 90-იან წლებში ხალხი რაღაცას მიხვდა, მაგაზე მეტი ხალხი არასდროს არასდროს არაფერს არ მიმხვედრილა ამ ქვეყანაში. ყველაფერი მან ჩემ თვალწინ გაიარა 40 წელია. ბოლო-ბოლო სოლიდარობის მნიშვნელობას მივხვდით, ერთმანეთს ვაჭმევდით ამ პერიოდში, ერთმანეთს ვეხმარებოდით. და რა, მოვიდა მიშა და საბოლოო ჯამში ცადა აღედგინა საბჭოთა კავშირის ვერტიკალი და ბიძინაც მოაჯდა ამ ვერტიკალს. და ჩვენ ხო ფაქტობრივად 90-იანი წლების მერე მიხვედრა აგვიკრძალეს. მერე ხო სულ ადამიანების თავისუფლებას ითვისებს მთავრობა. 90-იან წლებში ქაოსის შედეგად მივიღეთ რაღაც ტიპის თავისუფლება, გამოხატვის იქნებოდა ეს თუ სხვა რაღაცა. დაიშალა რაღაცა სისტემა და მერე მიშას და ბიძინას მოღვაწეობა არის კომუნისტური სისტემის აღდგენაზე მუშაობა. ნუ შევარდნაძემ დაიწყო ეგ და ჯერ კიდე, მაგრამ არა, შევარდნაძემ ცადა რა თქმა უნდა, მაგრამ შევარდნაძემ ცადა, მაგრამ შევარდნაძის ხელში მას ესეთი ძალაუფლება არ ყოფილა. ძალაუფლება ვერ შეძლო უბრალოდ. ხო, იმდენად ვერ შეძლო ძალაუფლება. მერე ყველა ცდილობდა, იმიტომ რომ არავის სხვა არაფერი არ იცოდა, ყველა მეცოდა კომუნისტების დროს ვერტიკალი როგორ აღედგინა, როგორ მუშაობდა პროკურატურა, სასამართლო, პოლიცია ერთმანეთთან ისე რომ თავისუფლება ადამიანებს შეეზღუდათ და ჩვენი 30 წლიანი ისტორია სინამდვილეში არის სახელმწიფო ბრძოლა ადამიანების წინააღმდეგ, რომ შეზღუდოს მათი თავისუფლება. და მე ამ არსებულ სიტუაციაში ერთადერთი სწორი ის მგონია, რომ ადამიანები, რომლებიც რამეს მიხვდებიან, მორალურად ვალდებულები არიან, რომ საჯაროდ ილაპარაკონ, რომ თავისუფალი საზოგადოება არის ღირებულება. და თქვენ აი რაც წარმოგიდგენიათ ხალხო, რომ რაღაცა ჩვენ უნდა გვქონდეს მოწესრიგებული იმ გაგებით, რომ ადამიანებს არაფრის უფლება არ ქონდეთ, ყველაფერი აკრძალულიყოთ. დღეს რაც ხდება რა, არ მოგწონს აგვძალოთ. არ მოგწონს აგვძალოთ. ესა აი ზუსტად მაგას ვამბობდი ბოლო საკითხზე, რომ ადამიანების უმრავლესობას თავისუფლება არ უყვარს, არ უნდა არც თავისთვის, არც სხვისთვის. სხვისთვის რო არ მაგას საგებია, თავისთვის ეშინია, იმიტომ რომ პასუხისმგებლობას გულისხმობს. არა, ეშინია მათ შორის საკუთარ თავთან, ანუ ადამიანი რო წარუმატებელია, რო ცხოვრება ტყუილად დახარჯა, ეს ხო ვიღაცას უნდა დააბრალოს. მე ვიყავი სულელი და დრო დავკარგეო, ამას ხო არ იტყვის. მაგას არ იტყვის. კი. ხო, ამიტომ ნაცვლად იმისა, რომ ადამიანი რაც დარჩენილა ის დრო მაინც გამოიყენოს, რჩება ისე მსხვერპლის როლში, უნდა ეს მსხვერპლობა, იმიტომ რომ მსხვერპლობა არის თავშესაფარი. ადვილია. ხო, თავშესაფარია, მსხვერპლი ვარ რა, მე და მაგ მეთოდს სხვათა შორის ცნობიერად თუ ქვეცნობიერად ბევრი იყენებს, ბევრ სხვადასხვა სიტუაციაში. დარწმუნებული რომ უმრავლესობა იყენებს ამას სამწუხაროდ, ამაშია მთელი ამბავი და შენ როდესაც ეუბნები რომ იცი რა, მე მოვდივარ თავისუფლების იდეით, თავისუფლება მათ შორის ნიშნავს იმას, რომ პასუხისმგებელი მომეცი უფლება და პასუხისმგებლობა რომ ჩემ თავს თვითონ მივხედო. ეს უფრო ისეთი ტვირთია, რომ ძალიან ბევრ ადამიანს, აი როგორ გითხრათ, ის საცერზე რო რჩება რა ფილტრივით. ფილტრს რო გადაატარებ, ისე რჩება ამ თავისუფლების ფილტრზე ბევრი ადამიანი. ხო და აი საყოველთაო დემოკრატიამ ეს ფილტრზე დარჩენილი ადამიანები, რომლებსაც არ უნდოდათ თავისუფლება არასდროს, უბრალოდ შემოიყვანა თამაშში, სადაც მათ ზუსტად ისეთივე უფლება აქვთ და ერთი ხმა აქვთ, როგორც თავისუფლების მოყვარე ადამიანებს და ისინი თავისუფლების მოყვარე ადამიანებისგან განსხვავებით ხუთჯერ მეტნი არიან. უპასუხისმგებლო ადამიანი ბევრად მეტია ამ საზოგადოებაში. ვიდრე პასუხისმგებელი. მე მგონი მეტია, მაგრამ ნუ მინიმუმ. ხო, კარგი.. ამიტომ არ მიყვარს. ამ არასწორი ხალხის თამაშის შემოყვანის გამო არ მიყვარს საყოველთაო დემოკრატია, ფეხბურთელების გარდა რომ თამაშობდეს რაღაცა სხვადასხვა უცნაური ხალხი. კი. ყველას აქვს ფეხბურთის თამაშის უფლება რო თქვა და ყველა რო ნაკრები საქართველოს ნაკრებში რო იყოს ასეთიც ასეთი ფეხბურთელობის ნიშნით კი არ იყოს შერჩეული. ზოგი ქალობის ნიშნით იყოს, ზოგი ეთნიკურობის, ზოგი რაღაცების სიმაღლის და რა ვიცი. ხო. კარგით, ჩვენი გადაცემის ფორმატის თანახმად ჩვენ უნდა დავამთავროთ უკვე. მე ეს საუბარი ასე ვთქვათ არ მეყო და იმედია შემდეგ გადაცემაში, ერთ-ერთ გადაცემაში, არაერთ გადაცემაში კიდევ იქნები ჩემი სტუმარი. დღეს ამით დავამთავროთ, თუ რამე დაგვრჩა სათქმელი რამე რომ შევაჯამოთ უცბად და დავამთავროთ. შეჯამება არ ვიცი, მაგრამ როგორც აი არჩევნების წინ ხალხს ვეუბნებოდით, დაფიქრდით ხალხო, დაფიქრდითო, ახლაც იგივეს გავიმეორებ. ხალხო დაფიქრდით, გაქვთ თუ არა უნარი სწორი არჩევანი გააკეთოთ, ან თუ მიხვდებით რომ პასუხისმგებლობა აიღეთ იმაზე, რომ იცოდეთ ეს რატოა სწორი არჩევანი, ან დარჩით სახლში და გადაარჩინეთ ქვეყანა, იმიტომ რომ 97% ამ არჩევნების სახლში რომ დარჩენილიყო, ბევრად უკეთეს საქართველოში ვიცხოვრებდით. ხო, პატივცემულო ტელემაყურებლებო, ეს გადაცემა, ეს ციკლი ზუსტად იმისთვის არის შექმნილი, რომ თქვენ დაგეხმაროთ იმაში, რომ დაფიქრდეთ იმ საკითხებზე, რაც ჩვენ სამყაროში, ჩვენს ირგვლივ მუდმივად ხდება, მუდმივად გვიწევს დაკვირვება და ნელ-ნელა უნდა ვისწავლოთ ამ მოვლენების უკეთესად გაგება. თუ გვინდა, უკეთესი ხვალინდელი დღე შევიქმნათ. მადლობა ყურადღებისთვის.